მოგესალმებით პასვენო ტელემაყურებლებო. ეთერშია ჩვენი ტრადიციული გადაცემა, რომელსაც ადრე ერქვა პოეზია უპირველეს ყოვლისა, ახლა კი ჩვენ ვუწოდებთ მას ლიტერატურა და ხელოვნება, ასე დავარქვით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი შერგილ სუხიტაშვილი, ჟურნალისტი, მათემატიკოსი, მოჭადრაკე კომპოზიტორი და რაც მთავარია, პოეტი. ჩვენთვის ყველაზე საინტერესო კუთხით მინდა წარმოგიდგინოთ. ის დღეს თქვენთვის წაიკითხავს თავის საკუთარ ახალ ლექსებს. გთხოვთ ბატონო შერგილ. ახლა წარსულის ქრონიკა. ავითვალებით უმზერის წამკალს, შავი ზრახვებით ბინდით ნამუსვრი, დასაშობა უღორივით დაკლა, გულის სიწმინდე სინდის ნამუსი, ღარიბს მწილ ლიკვანს შეარგებს შხამად, ფულით მკლავს მოშლის მზისფერ ოსტატებს, ყელზე სიმშილის წაგიჭერს ქამარს, დიდების ტახტზე ზის ჰეროსტრატე, სატანის ფერებს მატებს რა კარავს, ჩვენ კი კვნესის სულს ვლესავთ მარტონი, დღეს მინდა ტაძარს ხატებსაც სპარავს, ბილწი ფერების რესტავრატორი, გულის ვარამის რამლად დავწურეთ, ესმან გვარგუნა ჟამის տարიგებს, ცუდ დაპირებით გვტაცებს ქალწულებს და შავ სახლებში ურცხვა დარიგებს, წყალი გაუშავ ხედავს სატივეს, მათხოვრის ადევს ხელებს მისია, ასე ცხოვრების დედა ვატირე, მასაქებს პრესას, ტელევიზიას, შავი თვალებით უმზერის წამკალს, ავი ზრახვებით ბინდით ნამუსრი, ვინც საშობაო ღორიმით დაკლა, სულის მზის ლოცვა, სინდის ნამუსი. მზე ჭაბუკი. ჯიდგინდენ შენ სულს სწორებით უხვად, შეჭამეს ბნელით ქარავანი მზის, დაუბერებელ ცხოვრების მუხას შეაკვდე ძველი ქალა მანივით, შენ დაუმოკლებ ნება შურის ქარს, ას და ღრუბელი მზის ჭერს თალხი მთის, შენ ახლა რწმენის მებადური ხარ და ოქროს თევზებს იჭერ ხალხისთვის, მოსტაცე ტყდია ჩვენთვის მზე მწველი, დიდი იმედის ყივის არწივი, დახალს გაუთქვა ღმერთის შეწვენით, უსამართლობის სხივი ტანცივი, ცისკენ სიკეთის ხენი დაზდარი, გიხმობს ლაჟვაძი გზების შევარდენს, წმინდაა ლოცვა შენი ტაძარის, რწმენით სავსეა გზები შენამდე, ბრძოლით გავლი გზის არჩივის ტკივილს, ასე ჩვევია მეომარს უმგზნელს და ფრთა ძლიერი არწივის ყივილს, რწმენის მერანი შეიფრენ ზურგზე. ლექსი სიცოცხლე. შემაფარეთ თამამ ყურეს, ამცეს ოხრის ყანწიმე, ძის რითმებად დამახურეთ ლექსის ჩოხის ყაწიმებს, ჩემ გზას ნისლი ზომავს მრუმე, შავი დარდი აღვინდა, მხოლოდ ლექსი მომაბრუნე, სხვა წამალი არ მინდა, არ შემისვამს ღვინო მტვრული, არწივის ყვის მოკეთეს, გულს რითმები მინორული, ცახადივით მოვკეთე. ცის ყაყაჩოს ხმალი ღელავს, მზეს ჭამს ნისლის შავ კიდესს და ლაჯვარდი ხოხბის ხელა ლექსი კარზე დავკიდე. საპუმარლო ლექსია, შერგილ. არა, რა სიტყვა? საპუმარლო ლექსია. ალბათ. მოხუცის სონეტი. მზე მორღვეული სახლში ყოფნა ჩალად არ აღირს. დამთავრდა ჩემი ხვნის ტრიალი ფარშუბის მტვრევა. დღეს მე უღონოდ დამიღწილი სიბერის ტყვევარ, საწუთრო ფეხით გათელილი ლურჯი ბალახი. მეც წამიკითხა ცრუ საწუთროს მთვარემ არაკი, დარდის ხელებით გამოჩორკლი საწოლზე ვწევარ. დამუაქვს ქარონს საიქიო ცოფიან მწევარს, შავი ცრემლებით გამოხდილი მწალე არაყი. შემგროვდა ჩემი სიმღერის და ლხენის არაგვი და ალაზანზე ხოხობრივი ღამეთა თევა, საიქიოს ძალს მივაშავებ სულ ბოლო მტევანს, მავრჩევს საწუთრო დარჩენილი სევდის მარაგით, ცრემლებით სველი დაძონძილი დღენი მიდიან, ლურჯ სიცოცხლეზე სასაფლაოს ჩრდილი ჰკიდია. სიტყვის რაინდი. სითბო გყოფნიდა სულ ერთი სიდა, სიკეთე სულის მალამოთ ძერწე, დააპურებდი რითმების რძითა, ლექსებს ღმერთების ღიმილის ვერძებს, სევდის ჯინაზე შეგყურებს სხივი, არწივის თვალ აზრი გიტაცებს, ბედის წინაშე ჰერკულესივით, მზის ლოცვად გეხარ ბებერ მიწაზე, ლექსის ღიმილი სულის ნახტომი, ლომურ სტრიქონებს ატყვია დღესად, შენ ზიზღით დასწვი შურის გვარტომი, უჯიგრო კაცი სავყეა კვნესა, სიმართლე ერთგულ ძაღლივით მოგდევს, მთა შერჩენილი თოვლივით წმინდა, გულით ატარებ კაცობის ორდენს, სიცოცხლე თუნდაც ამისთვის ღირდა, სითბო გყოფნიდა სულ ერთი ციდა, სიმართლე შენი სიტყვებით ვედებ და კვლავ აპურებ რითმების რძითა, ლექსებს ღმერთების ღიმილის ვერძებს. მოხუცი პოეტი. იჩქარის გაწვრთნას რითმა ახალი, ხედავს ფერს კარგავს გაზრო ვარდივით, ძაღლივით ლოკავს ძვლების ჭახანი, სევდა კვნესიდან გადმოვარდნილი, მისი რითმი მზეს მტყემსავს გვირილა,. და თმება გაყინულ დღეების ფესვი და დღეს დაგკიდა ირმის ყვირილად ჩვილის სულივით ხასხასა ლექსი. შეგიძლია ბატონო, ერთი რამე მინდა გთხოვ რა, ცოტა ნელა წაიკითხე. ნელა წაიკითხე. ღანა ჩარგაში. დაღამდა და ქვები შავი შავ ჩრდილების სინჯავს ბუკებს და მზისთვალა ცხვრებისავი სისხლში ბორგავს იჭაბუკე, გულში წმენდის ქარი თუ ქრის, გადგას ლოცვით მაცნე თავს მზედ, თვალი შუქი წმინდან უკრის, მთვარე წმენის ჩოხას მასმევს, ვეღარ ვუხმობთ ველით მხედარს, ჰე მამულო ავად ხარ შენ და ხმელ წიფლის ველი სევდა ლელა ცრემლი ჩავახარშე, უსაქმნოდ მორჩით ყვირილს და ყაჭივი დარდის წეწვას და მზით ლესავს მორჩილ ხირიმს, პერზე ბოღმით სავსე ზეზვა, ღმერთმხმრის აძლევს აღსარებას, წვერების ურჩი ლაღი მართვე, ბახტრიონის ასაღებად ფშავ ხევსურნი აღიმართნენ, წამს ვიხილავთ ხვალზე გვაშას, ხედავთ, ლოცვის ნაწვიმი გვთავ და დახატა ხმალზე ვაჟამ ბრძოლის ჰიმნი არტივის ფრთა. რომელიმე ლექსი იცი ზედპირად თუ არ იცი? ვიცი, როგორ არ ვიცი. ეს ყველა რაც წავიკითხე, ყველა ზედპირად ვიცი. მე რა თქვი ზედპირად შეხედე მაყურებელს თვალებში, შე კაი კაცი. თუ დაგარცხლება ჩაიხედე. პაპა. პაპამ მოახშო საუკუნე და ყურმარილიანს ზურდა ქვაწვია. დრომ ვერ უქცია საუკუნეთად, ტანზე სიკეთი ჩოხა აცვია, ისასი წელი ხერის ქარს გაყვა, არ გვთხოვდა ჟამის ურჩი ხველებით და მაინც ოხვრი დაიკარტახა დღეს სიჭაბუკის ლურჯი ხელები. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, გაგრძელე. ალექსანდრე მაკედონელი. ვკითხულობ წიგნს და შენ ნიჭის მღერის წარსული, შუბი დარიოს ბალახივით უყრის სატირალს და ამაღ კისერს მორჩილებით უხრის ტატირას, ცოლად ისურვე შენ მრისხანე მტერი სასული, ფეხებთან გვდია ღალატივით ფერი ავსული და იწერება სისხლიანი მტუხრის სატირა, დის სიხარულთან სიკვდილი ზის მუხლის ნაპირას, ბრწყინვალე აზრებს სისასტიკის მტვერით გარსულის, ეტფოდი თაში ლაჯვარდისფერს დახმალის გენებს და აყრენა შავი ცდილი თექა მძემ-მჭადრებს და შენი ქებით ჩაიხვეჩა ხმა კალისცენე. ისურვე ახლა საძრახითი ჭექა შემკადრე, ო დიად სიბრძნეს შეარჩედით ყომის აუ შენ უბრძანე მხლებეს და მშიერი ლომი აუშვეს. ერთი ლექსს დრო გაქვს კიდე ჩემოშერგილი და შეგიძლია წაიკითხო. ან ზედპირადაც თქვა. აპათია. მოაქვს სიცივე დემონს ჩრდილებად, ნატროლობს წმენის მადან სხეული, როგორც სიმწარის დემონსტრირებად ცხოვრება მაჯა გადამცხრეული, დაჭრილ ლომივით დარბის მიწაზე, მზე ვერ ჩაწერა თავში ედემად, სიკვდილის ფერი დარდი მიტაცებს და საიქიოს ხავსი მედება, ყმუის სიმშირის მგელის სიავით დახრავს სიცივის სიმძიმე კალთას, გაშავდა ლურჯი ველის ნიავი, მწვარი იმედით სიმსივებს კართან, მოაქვს სიცივე დემონს ჩრდილებად, ნატროლობს წმენის მადან სხეული, ჩემთა სიავის დემონსტრირება სიცოცხლე მაჯა გადამცხრეული. ეს ლექსი დაიწერა მაშინ, როცა სიკვდილს ვებრძოდი და არაფრის იმედი აღარ მქონდა და აი დღესაც საბედნიეროდ ცოცხალი ვარ და ლექსებს ვკითხულობ. ერთმანეთს გაცოცხლოს. პასუხი მაყურებლებო, ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო. ბევრი ვეცადი, მაგრამ ერთ ლექსზე მეტი ვერ წავაკითხე ზეპირად ჩვენ შერგილს. ბრწყინვალე ლექსებია. მე მჯერა რომ უკეთესად მოსასმენი იქნება ზეპირად რო კითხულობდეს ავტორი, მაგრამ უჭირს ალბათ, ხო? ზეპირად ამასწორება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, შენ დიდი მადლობა შერგილ კარგი ლექსებისათვის. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.